Rac chemi tavi maxsus muzika. Intoro pehis nabijebamde gadat mamde iqo uqve muzika ra mtavari nabiji chemi. Intoro davqrasanam davichqibdi uqve tsotos bgherodi smena agmoachine chemshi, magram upro ragacnairad რაღაც ძალიან გამწვავებული იყო რა ეს გრძნობა და ეს აღმოჩენა, იმიტომ რომ ამოჩემიც რომ უკრავდა ხოლმე ჩვეულებრივ გამებს რომ ეცადინეობდა, ჩემთვის სანახაობაც იყო და თვითონ მუსიკაც ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რაღაც ახალი ინფორმაცია შედიოდა ჩემ თვალში. Ჩემი ბავშვობის ჰერო იყო, იცი რა, არა მარტო ჯარეტი, ჯარეტი კი იყო, მაგრამ მე აი რამოდენიმე გახდა რა, მე გახდა ზურა რამიშვილი, ჩემი პედაგოგი. Მასწავლებელი და არა მარტო მასწავლებელი, ბაძავდი კიდეც მუსიკალურადაც და ტიბაჟურადაც და ჩემზე ამბობენ რომ უკრავ კარგად, მაგრამ იცი რა არის, არ ვიცი, ალბათ ბევრს ამბობენ, მაგრამ ყველაზე ხშირი რაც მახსენდება ალბათ ეს არის. სინამდვილეში არავინ იცის რომ მე არ მეცადინეობ იმ დოზით რა დოზითაც საჭირო არის. ეს არ არის არანაირად ჩემი თავის კათინაური პირიქით, მაგრამ ეს ნამდვილად არავინ არ იცის, მაგის პირობას ვიძლევ. ხშირად მესიზურება ბოლო დროს ჩემი უფროსი მეგობარი, რომელიც გარდაიცვალა, ნიკარურუა, და მესიზურება როგორც ცოცხალი, რა თქმა უნდა, და რაღაცნაირად ყველა მის დანახვაზე სიზმარში არის ის სიურპრიზი და ის აღტაცება, რომ არის ცოცხალი. და შესაბამისად ის დილა და იმ დილას გაღვიძება არც თუ ისე ბედნიერია. ყველაზე დიდ სიგიჟებს როგორც წესი სცენაზე ვიდნენ ხოლმე და ამ ბოლო დროს გააჩნია რა, რამოდენიმე თანამგზავრი მყავს ამ სიგიჟეებში, ვინც მომყვებიან ხოლმე და ვისაც მივყვები ხოლმე. ერთი ალბათ არის მაიკ მიჩელი, ჩემი დრამერი მეგობარი, ძალიან ახლო, და მეორე იქნება ალბათ ბიძო ხერხეულიძე. Ყველაზე უცნაური სიტუაცია იყო, ну სასახარულო, მაგრამ პირველად რომ შემოთავაზეთ ჩიკორეამ, ჩემთან დისკის ჩაწერა და ჩავსულიყავი ფლორიდაში და შემეკითხა მეცლებოდა თუ არა. აი ამ შუალედში პასუხის გაცემის პაუზის დროს ძალიან უცნაური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ რა ვიცი, მინდოდა მეთქვა რომ ისე არ გადავხედავ კალენდარს, გეტყვი. რა თქმა უნდა, მეცალა, მაგრამ ну ყველაზე უცნაური კითხვა ეს იყო ჩემთვის, საერთოდ არ მოველოდი. მიყვარს ხმა ორკესტრის აწყობის. აი ორკესტრი რო ეწყობა. ну აწყობილი ორკესტრის უკვე რა თქმა უნდა ძალსახად. და მიყვარს ხმა ფორტეპიანოს ამ წყობები რო როგორც უკრავენ, ან როგორც აწყობენ. და რაღაცა ძალიან გულწრფელი სამი ნოტი არის იქ, რაღაცა სამხმოვანება, დომისოლ, თან რო იცი რომ რომელიც კარგად მთავრდება ბოლოს. და იმ დომისოლს უკვე რაღაცა უკვე კვირტები მოყვება, იმ ხმით რა ხმასაც რამდენი ხანია. ძალიან მაგარი ასოციაცია არის რა და ძალიან ბევრი რამის ასოცირება შეიძლება ამ რიტუალთან ესე დავარქვი. ჩემი საოცნებო კონცერტი არ მაქვს, სხვათაშორის ჩემი საოცნებო კონცერტი, იმიტომ რომ რაღაცნაირად იმ დინებას მივყვები და ვერ ვიქნები როგორ გითხრა ნაგლი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩემი საოცნებო კონცერტები უკვე დაიკრა და რაც იმას არნიშნავს, რა თქმა უნდა, რომ აღარ დაიკრება პირიქით. Many more to come, მაგრამ ჩემი საოცნებო კონცერტები ჩნდება ხოლმე კონცერტების შემდეგ უკვე, დაკვრის შემდეგ. იმიტომ რომ წინასწარ რაღაცა არ მაქვს, რომ აი Tiritada trăgăs concretul calacăpși, concretul musicoseptan, upro amixta, magram. Seriales, upro ai arsul și concerte și îndec cinde băxorme sau cine bă concerte bine. Axtenili concerte. Ყველაზე მეტად ანა როგორც ამბობს ჩემი მეკნა ვგავარ დრამს. Ცოტა ხმაური არის, მაგრამ ზოგჯერ რაღაც მომენტში ცოტა დრამერივითაც უკრავ ხოლმე ფორტეპიანოზე რა, იმიტომ რომ აი როგორც ზემოთ ხსენებული ჩემი მეგობარი მაიკ მეჩელი, მაგის გავლენა მაქვს ძალიან დიდი. Იმიტომ ის დრამერია, იცი რა არის, თავარი არის მიქსი რა ინსტრუმენტებში. Dar როგორც ინსტრუმენტალისტი, არ უნდა ფიქრობდე, უნდა ფიქრობდე როგორც მუსიკოსი. Ამიტომ ნებისმიერი ინსტრუმენტის გერა, მიდგომა, რიტმიკა შეიძლება გამოიყენო ნებისმიერ ინსტრუმენტზე. და ამიტომ ალბათ დრამს გაგიკვირდება და უჩინ-მაჩინის ქუდი რომ მქონდეს, ძალიან დიდი სიამოვნებით შევიდოდი კრემლში. და მოახდენდი იმას, რასაც არა მარტო ქართველები, არამედ მსოფლიო ელოდება. Erti oțnebis asrulebis sashualeba sul maks. Saertot oțnebis asrulebis sashualeba tu ar gags oțnebats ar mgkondes chemi აზრით. Იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ჰაერში გამოკიდებული რაღაცა უიმედობა, იმიტომ რომ რაღაცა რასაც ბოლო არ აქვს და ამიტომ რომ მგkondes არ უბრალოდ მაქვს ყოველთვის და ამით ძალიან ბედნიერი ვარ. Ეს უფრო არის რაღაცა მიზნის დასახვა, რომელიც საბოლოო ჯამში ოცნებად მოგვევლინება ხოლმე. და საბოლოო ჯამში ახდენილ ოცნებად მოგვევლინება ხოლმე. ამიტომ ამისთვის ძალიან ბედნიერი ვარ და მადლიერი. წერა მინდა ძალიან რომ ვიცით. სულთან რაღაც ყველა ინტერვიუში ამას ვამბობ. Წერა მინდა, იმიტომ რომ ეს კიდე სხვა განხრაა. მუსიკაში ნებისმიერ სფეროში რისი თქმაც გინდა, თუნდაც მუსიკის გარეშე, ვერბალურად ყოველთვის იმას ვერ იტყვი, რასაც დაწერ. ან რასაც ვერ დაწერ, დაუკრავ, რასაც ვერ დაუკრავ, იტყვინა. ეს რა არის, ეს ყველა რაღაცნაირ ქსელებით არის დაკავშირებული ერთმანეთთან და სიამოვნებით მივიღებდი მაგის skills, რომ შემეძლოს წერა. ერთი დღეც ვერ გავძლებ მუსიკის ანას და მეგობრების გარეშე ალბათ. და ცირა არის, რაღაც მომენტში დავფიქრდი პატრიოტული ზნობა წამომეწია ეხლა, რომ ერთი დღეც ვერ გავძლებ და რა, მაგრამ იცი რა არის, ერთი დღეც კი არა, ძალიან დიდი ხანი გაძლებ ქვეყანას რო უჭირს, იმ იმედით რომ ბოლოს აღარ გაუჭერდეს. ეს ძალიან მძაფრი გადახვევა იყო, მაგრამ რო დავფიქრდი, ჩემთვის შევეწინააღმდეგე, იმიტომ რომ ერთი დღე ვერ გავძლებ, ალბათ ადამიანების გარეშე, მაგრამ ქვეყნის გასაჭირს აუცილებლად გავუძლებ, იმიტომ რომ სადაც თავისუფლება ანათებს იმ გვირაბის ბოლოს, აუცილებლად არის იქ რაღაცნაირი გზამის ასვლელი, ამიტომ მე მაგის წამს და ერთი დღეს ვერ გავძლებ ამ იმედის გარეშე. აი ეგ არის. სიამოვნებით შევხვდებოდი და 24 საათის განმავლობაში დიდი სიამოვნებით საუბარს გავატარებდი. კიდე ჯარეთთან მით უმეტეს დღეს, იმიტომ რომ ის არის ძალიან რთულ მდგომარეობაში. მარცხენა მხარე აქვს პარალიზებული, რაც არის ჩემთვის, რა ვიცი, ტრაგედიის ტოლფასი. იმიტომ რომ ადამიანმა იმხელა სიამოვნება მოგვანიჭა მსმენელს. Რომ რაღაცა მისი კარიერის დასასრული ესე ტრაგიკულად არ უნდა რჩებოდეს. მაგრამ მანდაც აი მომავლის იმედის skills გამოვიყენებდი. მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნებით შევხვდებოდი და დაველაპარაკებოდი. ჩემ თავში მომწონს ძალიან კაცრად და ერთგულად ვემხრობი ზოგადად სიმართლეს და სამართლიანობას. ძალიან კაცრად ერთგულად ვემხრობი ზოგადად თავისუფლებას. Და ჩემ თავში მომწონს ის პრინციპი, რაც ჩემი ქვეყნის და ჩემი მეგობრების წინაშე გამოჩნია. Ამაში მუსიკაც შედის. Გააჩნია გეგმების ასრულებას. Დიდი რაღაცები დაწერონ, ამიტომ უბრალოდ ეს არ მინდა რომ დავისახო მიზნად რომ მაგალითად რაღაც გეგმა გამონხორციელა, იმიტომ რომ ჩემზე მერე დაწერო. მაგრამ რაც უფრო გულწრფელად და თავისუფლად წავიყვან ალბათ ჩემ გეგმებს და შრომას დაუთმობ ძალიან დიდ დროს. Ну დაწერენ რომ ბექა გოჩიაშვილს უყვარდა თავის ქვეყანა ძალიან მაგრად, რომელმაც თავის მთლიანი მუსიკალური კარიერა მიუძღვნა მას. Ar uits, kartulat ar omxsendeb, arbat never give up. Amis ძალიან მომხრევარ მე საერთოდ ამ ფორმულის. დავიწყებდი ზუსტად იგივენაირად, უბრალოდ უფრო მეც ვიშრომებდი ვიდრე მიშრომია. Თავიდან რო ვიწყებდი ცხოვრებას ეს არ არის ხოლმე შორის მთლად წარმოდგენითი რაღაცა ფანტაზია რა, იმიტომ რომ ერთ ცხოვრებაში შეიძლება ძალიან ბევრჯერ იცხოვრა. მით უმეტეს მუსიკალურ სფეროში. და მე არ მგონია რომ მაქვს ერთი ცხოვრება, იმდენად მრავალფეროვანია და იმდენად ძალიან კმაყოფილი და მადლიერი ვარ ამ სტილით, ცხოვრების სტილით. სულ იწყებ რაღაცნაირად ახლის პოვნა, ეს არის მრავალფეროვნება. ეს უკვე ახალი ცხოვრებაა. იმიტომ რომ ვუპასუხებდი ამას რაღაც კონკრეტული კითხვით, უკმაყოფილო რო ვიყო მაგალითად ჩემი ცხოვრებით და არ ვარ უკმაყოფილო.